ეს განცხადება რამდენიმე დღის წინ მივიღეთ და გურია ნიუსიც დაინტერესდა მეგრელიძეების ოჯახის პრობლემით. როცა ოჯახს ვესტუმრეთ, დიასახლისი გამოგვიგება და მათი ოჯახის ეკონომიკურად გაუსაძლისი პირობების შესახებ მოგვიყვა. მანანა და ტარიელ მეგრელიძეებს 4 შვილი ჰყავთ. მათი საცხოვრებელი სახლი მხოლოდ 2 ოთახისგან შედგება. სახლში 2 საწოლი და კარა დადგას. საყოფაცხოვრებო ნივთების სათავსოს კი პოლიეთილენის პარკები წარმოადგენს. ოჯახში არც ერთი წევრი არ მუშაობს. ოჯახის უფროს კი ჯანმრთელობის პრობლემა აქვს. მიუხედავად ამისა, მათი სარეიტინგო ქულა 76,100-ს შეადგენს, ამიტომ სოციალურ დახმარებას ვერ იღებენ. მათ არ იციან საიდან ან როგორ მიიღეს ასეთი მაღალი ქულები და რატომ ვერ იღებენ დახმარებას, მაშინ დროს ოჯახში არც თანამედროვე ტექნიკა აქვთ და არც სოფლის მეურნეობა. ერთადერთი ამის მიზეზად კი ისინი მათ ოპოზიციურ დამოკიდებულებას ასახელებენ. ახლა არ შევიტანი განცხადება. ოზურგეთიდან მოვიდნენ, ქუთათელაძე იყო მოსული, ჩემი მეუღლე არ იყო სახლში. ვთხოვე რომ მე დაუკავშირდებული ვთქვა, მე მობილური ახლა მეზობელი არ იყო სახლში და თვითონ მობილური არ მქონდა სახლში. მითხრა რომ მე არ არისო საჭირო მეუღლეს მოსვლაო. და თავიდან შეავწო დეკლარაცია. არ ეკუთვნოდა თურმე შევსება, ახლა გავიგე მე მაგი მომატყვილა. მაშინ შეავწო თავიდან მოსული. თოდუა იყო მოსული. ხო და შეავსეო აგი თავიდან რომ მოვაწერე ხელი თურმე არ უნდა მომეწერა ხელი, მითხრა რომ მე დამუქრების მიზნით გამოდიოდა მაგი, აბა რა გამოდიოდა, ამასო თუ არ მოვაწერე ხო და საერთოდ მაგი პოლუსით გაგიმოქმნება თუ აუცილებლად უნდა მომიწერო ამაზე ხელიო მითხრა. ესე იგი ეს ქულა ჩამომართვა მაგან მისი ჭუით. ხო და დამიწერა მე, ჩემი მეუღლე და პატარა ბავშვობა სადა. ისე 4 შვილი მყავს. ხო და მაშინ არც ჩემი მეუღლე არ იყო სახლში. ჩვენ არ ხარო მრავალშვილიანი, მაშინ ყველა ბავშვები აქ უნდა იყოს. მე ვთქარ, ჩოხატაურის გარეთ არაა ბავშვები წასული. არის ბებიასა. 4 დღეა იქ. დანარჩენი დღე ჩემთანაც. არა, მანდა მაინც აქანე უნდა იყოს ჩოხატაურის სკოლაში. რას ნიშნავდა ახლა? აი ასე გადემეგი და თავიდან გადემეგი და კილასონი. თუ გინდა სიმართლე. მე რამინისი ხარულიც. შუაღამეზე შავ მივარდა სახლში. ღამის 11-ის ნახევარი იყო, ყველა დაწოლილი იყო, მეუღლეს დაწოლილი იყო, მე ვიყავი მარტო ბავშვად მას უკეთ ერთი. ქარაქენდო ხო გინებით, შეურაცხყოფით, არც მე არ დამიხევია უკან კარგად მივართვი. იმის მოყოლებით მე გადაგზავნენ ოზურგეთი და ასე მაწვალებენ, ალბათ იმის გულზე რომ მე ოპოზიციაში ვიყავი თავიდან. აგია ალბათ მაგენის მიზეზი, მეტი მე მაგენის მიზეზი ვერ პოულობ, ვერანაირად ვერ პოულობ რა უნდა ამხაც. იმიტომ რომ არანაირ დახმარებას არ მაძლევენ 4 შვილის დედას. ევიღე მრავალშვილიანობის დახმარებას სიმწრით, ჩხუბით, არ მომცენ ბოლო 2 თვე, 3 თვე. მე რაღაცნაირად გადმორიცხეს ისევლე ის ფული ჩხუბში. არანაირ დახმარებას არ ვიღებ ახლა. ზათვინდა ხა პოლუსი თუ არ წევიყვანე, მივალ იქიდან გამომწეს წამებს. რაით უყიდო წამან ბაღანს. მე უმუშევარი ვარ, მეუღლე უმუშევარია. ავანტყოფი მეუღლე მყავს. გენალია გაჩუჩებული და ცალიკურდია და ვერ ამოძრაძე გადაღებულია ყველაფერი. აგია გაკეთებული ბაშტები. აგე წეკითხეთ მისი საბუთები. სოდა ხაჟი ალიას კიდე ყოლება საწყა. კუნთია არი ცალხელში. ხო და კუზი გამოიწვია უკან. უკანა მხარეს და ექიმება არანაირი იმედი არ მოგვწია, გითხრეს რომ მე ხასაც იქნება და მე შეიძლება კალიასკაზი დაждდეს. მთელი არ გამაჩნდეს და გაზი მაქვს ერთი და შკაფი მაქვს. მაშინ ვიყავი ოპოზიციაში და თუ შევედი მე არც ადგილს ვითხოვდი და არც არაფერს ვიყავი იმის გულისთვის რომ მე ფულს რო ვიღებდი ბავშვის და პული მომეტანა სახში. ვარ ქართულ ოცნებაში და გავყობი ბოლომდე. იმიტომ რომ მაგ ხალხი ამაძლევს საშუალებას რა ვქნა. მაგენმა მაიძულა რომ მე შევსულიყავი ოპოზიციაში, თორემ მე არ შევდიოდი კიდევ. მაგის პატარა დახმარება და სითბო რო მეუზნო 4 შვილის დედა ვარ ბოლოს და ბოლოს. იგი არანაირი აბსოლუტურად მაგას არ გუკეთებია ჩემს მაგალითად. ოჯახის შემოსავალი არის ჩემს მარს აქ მეორე ჯგუფის ინვალიდია, ამასთან დაკავშირებით და აქ 70 ლარი პენსია. აგია ჩემი შემოსავალი. 100 აკეთებენ მაგენ. თუ ხარ ნაციონალი კი მოგცემენ დახმარებას. დარწმუნებული ვარ, მაგენი მივძვენ, რატომ ხარ ოპოზიციაში. ამის გულზე მამიწოვე. დაჟეშვილებითაც დამემუქრეს. იყო მაგ შემთხვევა რომ მე არ გეშინიაო 3 შვილი რო ყავს, მაშინ 3 ყავდა ბავშვი. არ მეშინია მე ვთქვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. ძალიან დიდი ზეწოლა იყო. ფულიც კი შემომთავაზე, მაგრამ არა. მე რაც მეკუთვნის ევიღებ იმას. რა თანხაზე იყო საუბარი? ალბათ 500 ლარი იყო და მე არ ვიცი ახლა ზუსტად. დღესაც ვიცი კიდევ ხმაი არ მომაღებიო. დღესაც ვიცი ვის ოჯახში დარიგდა ნაციონალური მოძრაობა, ვის ოჯახში დარიგდა და ვის ოჯახში მეისყიდა ხალხი. დღესაც ვიცი ხმა არ მომაღებიო. თორე ვაი მაგის. ბაში. კონკრეტულად იცი პიროვნებების კონკრეტულად ვიცი სახელი და გვარი და ოჯახიც ვიცი ვის ოჯახში დარიგდა მაგ ფული. მეისყიდეს ხალხი და თვითონ ყველა
დამკვირვებელი იქნებოდა თუ რაღაცა იქნებოდა სულ. დამშვიდობებისას მეგრელიძეების ოჯახის დიასახლისმა იმედით გამოგვაცილა, რომ ჩვენი საშუალებით მაინც გაიგოს მათი ოჯახის გასაჭირი იმ ადამიანებმა, ვისაც დახმარება შეუძლიათ.